ცოცხლე. ამ იერიდან სულ ერთად ვიქნებით. წამოდი, წამოდი თაქედან, წამოდი. გიულ! მოიცადე, რას აკეთებ? ხო, თავი დამანებე. მე მისი დედა ვარ. ოღონ ჯერ დამშვიდე. ასე ვერ წახვალ. გიულს ვერ წაიყვან. ხო, მომისმინე. ერთად მოვიფიქროთ რამე. ჩემიც გაიგე. კარგი? ხო. არა, თავი დაგონებე. მომისმინე. პირდები. მართლა გეუბნები. ერთმანეთს აღარასდროს დაგაშორებთ. ხო, დამიჯერე. წაყვანის უფლება რომ მოგცე, გაუჩინარდები და ამას ვერ გადავიდარ. ვცდილობ რომ ორივესთვის საუკეთესო გამოსავალი მოვზედნო. გთხოვ, დამიჯერე. ძალიან გთხოვ, გემუდარები. ალო, აბი. ალო, ძმაო. სასწრაფოდ უნდა მოხვედე. ნუ მეკითხები, ახლა ვე მოდი. არა, გაგუშვი. ისედაც სად აღარ გეძებეთ. რომ გვეპოვეთ, გიულ საქანდეც დაგიბრუნებდით. სახლში შევიდეთ და მშვიდა დავილაპარაკოთ. გიულის ფსიქიკაზე იფიქრე. მეც მინდა რომ ნახო ხოლმე. ხო. მე და გიულმა ნამცხვარი გამოვაცხეთ, ხომ ასეა? გიულ, ჩაიცავა დუღოთ. კარგი? ჩაიდე ნამცხვარი. წამოდი, დედა. კარგი. წამოდი, შვილო. წამოდი. შენც წამოდი. აიანუ მუ ქალბატონო აილა, ეს პირადობის მოწმობა თქვენს ქმარს ეკუთვნის? დიახეს მურათია. რამდენიმე კვირის წინ გაუჩინარდა. სად იპოვეთ? ჩემი ქმარი სად არის? მიაგვლიეთ? ქალბატონო აილა, უნდა დაწყნარდეთ. გასულ კვირას ღვამგვამი გამორიყა. ეს მოწმობა სწორედ მას ჰქონდა ჯიბეში. თუმცა ვიდრე ამოიცნობთ, დარწმუნებული ვერ ვიქნებით. ქალბატონო აილა, მომისმინეთ. მესმის, რომ ძალიან ძნელია, მაგრამ თავი ხელში აიყვანეთ. გილზე იფიქრეთ. ზაფერ, ქალბატონი აილა წაიყვანეთ და ამოცნობაზე შეიყვანეთ. მიდი. როგორც მიგწერთ კომისარო. ქალბატონო აილა, მომისმინეთ. როცა იგრძნობთ რომ მსათხართ, მაშინვე წავიდეთ, კარგი? არ დაგაჩქარებთ. წყალს მოგიტანთ. ბატგილჯი? გიულ, შენი დედები მართლა მალე მოვლენ. მათ პატარა საქმე გამოუჩნდათ. მოაგვარებენ და დაბრუნდებიან. გინდა მათ მოსვლამდე თოჯინებით ითამაშა? გინდა? არ მინდა. ბავშვი ისე ვაირია. გონია რომ დედამისი აღარ მოვა. რა თქმა უნდა, აღარა ვისენდობა. სიბელ, ახლა რა იქნება? რას იზამენ, როგორ მოიქცევიან? მე რა ვიცი, დედა. ქალილა მის ჭკუიდან გადადგა, ქმრის გარდაცვალების ამბავი რომ გაიგო. მოიცადე, მოიცადე. სიბელ, წამოდი სუფრა გავშალოთ. სადაც ამოვლენ, მშივრები იქნებიან. გიულის დედასაც მოშივდებოდა. თანაც ჩვენი გოგონას, დედიკო დღეს პირველად ივახშმებს ჩვენ სახლში. ასე ხომ არ შეიძლება? უხერხულია. ადექი მომეხმარეს, უფრა გავშალოთ. დედა მოვა?
Ratkmaunda, deda shenits mova. Mistvis ugemriele saqmals vamzadebt. Zamodi, shens mogvekhmare. Gtkhovt, ak davtsandit. Ձեր փասը։ Ուցի, չեմի սիտղեմի շեզլեբա սիսրուլելդ մոգե չենոս մագրամ, չեմ շոբլեպս դա ուպիրդիրոմ սաղամոս մի վիդոդիտ։ Գելո դեպի են, ռա ունդ ակնատ, արձգի ուցի։ Թավի սաց լշի դավածույն։ Ձամոդի սախորելո։ Հրամդենի մետ վիսին, մեծ դավ կարգեք մարի, ամիտո մծ տկենի կարգատ մեզ միս։ Ձեմոտ չես անիշնավի ոտախի մոգի մզատետ, տկեն զգոգոն աստան էրթատիկ դա իծին էպտ։ Կալբատոնո այլա, գտխով տախլա, մխոլո տկեն սմոմավալ ձտագի Ձալի են տխուտ, առապերձերին էր ույուլոտ։ Սատ մի ախլոս կարգ սաղծլագի կիրավեպտ։ Գի ուլիս գանատլեպիս, խարճատ չեմ տավզով իղիպ։ Ասև է, միս մոմովալ զէ թու սխադանան չենձեց, մեվիս ուրունեպ։ Դարատք Կալբատոնո այլա, չէ միդեմ ալետ խովդեպա։ Միսկ մարս տկենի կալիշուլի ձելիան ուղարս, թանաց ռոգոր։ Ձամու պրձանդիտ, Կալբատոնո այլա, դրուա սուպրաս մի ուսխդետ։ Մարդալի, ուգը ճամիս դրուա։ Ադեքիտ, ձամու պրձանդիտ։ Մոգլետ, իկիդան իկցավ էդիտ, իկիդան իկդա այախլա մովախերխի տակմուսլա։ Արգմինդո դատքանի գացբի լեպա։ Իս կալի սաղջի գանատ գուրեբուլի դավտով էդա մաշինը տքենտան ծամով էդիտ։ Արձգի գամոմիցվլի է, սախլի դեն ռոգործ գամովետի իմավետ անսաց մլիս ամարատ դավրջի, մուծ ասրի գեպա վեղարմաված արի, ուղո խոլոպերի դակետելի է, խոտեղ խելցարի իլեպից ամիտոմ մովետիտ։ Հաս բրձանեպ, դանսաց մել սրամնիշնոլ բաղս, թավար Կմարի մող ուգուտա, վրաղասի զամս, դկեն թանից խորեպս դետք ենի սարչենի գաղթեպա։ Դկ են է բիրոգորարի անշույլո։ Կարգատ գմատլովտ, դետամ մոգիտ խոշե մոգիտ վալատ, դիդի մատլովա։ Իսիտ դետամ չէ սախշից խորեպաշե մոգ� Ասետքա, մամատք է նիցոց խալի աղար արիս, իլիասի շինի շույատատ մոդիստա, ոջախիս ու կացոտ գոպնա արիվար գեպսո։ Թանաց չէ նիսախլի իսետաց դիդի է, դա չեմ սոտաղ ստագիտ մոգտո։ Կույլ ատրատամունդը դա Դետա, այսրա արիս, մարդո չայիր ամոսատանի իղա, նութուն ամցխարի գեզելիան սալատի մային ծարքոնդա։ Ամշու աղամիս ասրոմ էլ խեզելսը դեն ամցխարձ է մելապարակեպի, իսեր ես բերուկ ճամետ։ Սամագերո չոնարգ Կալբատորեքթան սաղստավատվալի երեբինև, կարգի, այս պոտոսուրատեպի գամող չինը, ռատգան եք իմատկարում շեիզրեպը դա եղմարոսը, մագրամ թու գաղի զիենև շեիզրեպը գավիտանու։
Bak burada yapma. Mamis beni yakıyorlar şey niye niyordu? Kes artık numarayı. Helin. Morçim sahiyor babas. Rahat. Şen sağ çıkar. Nuiza bebi. Ömer. Ömer. Yap. Yakupa. Kızın hali. Şenra. Ver hadi avram dokumara obaşıya. Bırak. Gel gida. İlyas'ı elinde tutuyor. İlyas'ı şesan arçun evlat kuyla persik adrebs. Titko sarıçode. Kim bosan bavi das kulda da akla mehsiyere biz dakar gogama uygona. Niye böyle bir şey yok? Esra'da bunda gava getu. İse de çoğum sol kumari vardı. Yeni evlenmiş. Tanız çeyre akla da kurz indit. Radgan sol skaz sildi de meşe mirtu. Et oba ertmeni titzaliyen gwe gwarda. Koma seya. Evet. Ha. O didesi sigar ulit. Bertski zarmoid gen. Hatta herif yandı. Ramdenat didi gznobit. İlyas ma şeni sigar ulis gan tavi dakarga. İmtenat didi sigar uli kondat rom akhla şen gamo tavs kedlebs utqams. Tomismine? Yeqop amdeni tamashi gesmis? Sasrabot daobundi şen sakmes vidre das gagachnia qolaperi ar dagikargavs. Qantsuta şeni karxana tavis talamshromlebs kveqnis mashtabit qolaze magal khelpas uxtis. Itsi es ras nishnaus. Ախլա ակվից խովրեպ։ Տամամ։ Կասեք է բիա։ Սականդաց ռոսա ագենտոշի գարդ, կարգի։ Մաշին մամա չեմ ծամովի գանդա, ախլավ է ծամովալդ, կարգի, դրո է բիտ։ Տամամ, գյորշիրիս։ Մամա։ Սակադաց ռոսա ագենտոշի մի ուդիվարդ։ Հաղթեպա Սակադաց ռոսա ագենտոշի։ Սակ մեզ գախլոտրոմ մի ձեպի ռոմլեպից աղարգովս կատացկետես խոպիլ մեպատրունենց դավուբրունոն։ Ասերոմ ծավալդ, իմի ձեպս իսև շեն սախել զեգ Խմգակի գոնիա, նա չուկարց խենսկ բիլ սարուս ինջավինո։ Համասիա։ Սամը դիդավի պրունը չոնի միցեպ, մի եշեն գա չոնև միցեպս, դա սակադաս տրոսա ագենտոս։ Հաղթեպա, մամա շեն իրատոմ գա ավրազ է։ Մորջի մայի մոնուբաս, Şen tüytön zamodeki? Sana süper bir tabi. Katmi su gemriyelesi bulyon imovam zade. Tan limoniz çavazure. Camede uket kaxtabi. Asi. Reigo. Velosiped zirda sui. Ma interese psrasi zams. Ahave. Modi sakvarelo. Modi çemden. Բուլիոնս բոլում դետ ուշեջամ ծարմոտ գենես կաչոնև դի։ Արան շույվը։ Հու չեմը պատարա։ Ձամոդի։ Դա ջեքի։ Հելի մոգի դա։ Այի ասէ։ Այի ասէ վատ արև դի։ Շեխը դերը կարգատ վատ արև դի մամիկո։ Չիմշիտ մա բատի եկ տխով, շեմ տխովից ամումցտա։ Հեստորանշից ավոլդ, բևրի խալխի է, դա եկո Մարիամանի մարդով էրգած ուդեպա։ Մերտո, ծարմոյիտ գինետ,
წარმოიდგინეთ რა ნაწირალაა. ფული მოტეხა და ადნანი დაარიგა რა. მაღაზიაც ამიტომ გააფორმა მასე. გეფიცებით გული მერევა, გული მერევა. მიწებს მაინც დავიბრუნეთ. ამას რა ჯობია? мама გეყოფა ნუ გარაყონებ მოემზადე ადამიანის საკადასტრო სააგენტოში გველოდება თანაც ბაუში მყავს გასაცილებელი მაგვიანდება ხო მართალია და უჩქარა ახლა ვეცადით ის კაცი ნამდვილი თაღლითი და აფერისტი აღმოჩნდა წადი და დაასრულეთ ეს საქმე კარგი ასე იყოს тамам შენი და დაიყვანე კარგი მიწები იფეკის სახელზე გააფორმეთ და დაბრუნდით იფეგის სახელზე? мама, მე მოიცადე. мама, არაფერი მესმის. мама. ის მიწები შენ გეკუთვნოდა. შენ არ იყავი მათი მფლობელი. ახლა ჩემ დაზე აფორმებ? მარტო მის სახელზე? ჩვენ არაფერი გეკუთვნის? არა. ცოლად იმ გოგოს თუ შეერთავ, მე მკვიდრეობიდან არაფერი შეგხვდება. ან სალსკი. იფეგს. ჯანკაც და ასიეს გაუნაწილებ. არაბადა მანქანასაც ჯანკაც გადავცემ. ნახვამდის. დედა, ეს რას ნიშნავს? მართალია? მამა შენს მთელი ღამე თვალი არ მოუხუჭავს. ამდენ ქალში ცოლად იმას თუ აირჩევ, მამა შენისგან ვერაფერს მიიღებ. მეც ვეთან ხმები. ესე იგი ასია? კარგი. მაშინ ჩემი ნახვის იმედი ნუ გარ გექნებათ. მუსტაფას გამოუგზავნე და ჩემს ნივთებს ამოიღებს. შეგიძლიათ შვებით ამოისუნთქოთ. იქ კი ვისაც მიწებს უფორმებთ, ისავიდეს. მე პატრონე სააგენტო შეელოდება. შენც წამოდი. ჩვენთან ერთად წამოდი. გთხო? სენის ხშირად გინახულებ ხოლმე ჩემო ძვირფასო. კარგი. ჩენი სახლები ახლოს არის. რომ წამოიზრდები თვითონაც მოხოლ ხოლმე. ჩვენთან მოხოლ, მითამაშოთ. აუცილებლად მოვა. ახლა გიწადე. ნახვამდის. ასე უფრო მართებულია შვილო. წამოდი, სახლში შევიდეთ.